რა სამი წელია გაიყო მერია და გამგეობა და დღემდე ისე შერწყმულია ეს ორი მუნიციპალიტეტი რომ ვერ მოხერხეთ და მათი გამიჯნა სერიოზული პრობლემებია სივრცითი მოწყობის ურბანული განვითარების კუთხით რადგან ორი მუნიციპალიტეტის ეს ინტერესები იკვეთება ამჟამად 4,531,000 გათანაბრებული ტრანსპორტი აქვს ქალაქს და სოფელს აქვს ტრანსპორტი 0. ესე იგი სოფელმა შეძლო რომ შემოსავლები დაებელასებია, მაგრამ ჩვენ მაინც ტრანსპორტზე ვიმყოფებით და ეს იმას ნიშნავს, რომ ქალაქის განვითარება ფერხდება. მოგახსენოთ აიპების რაოდენობა 2013 წელს როდესაც ერთად იყო ორი მუნიციპალიტეტი, ქალაქისა და ახალციხის გაყოფის შემთხვევაში 2016 წელს თუ შევადარებ 55% ერთი წუთი თუ შეიძლება, მერე ყველას მოგცეს 55%-ით არის გაზრდილი. აიპის მთლიანი ბიუჯეტი 59%-ით არის გაზრდილი. მათ შორის შრომის ანაზღაურება 41%. აიპების თანამშრომლობის რაოდენობა თანამშრომელთა რაოდენობა არის 26%-ით გაზრდილი. საკრებულოს გამგეობის თანამშრომლები ორივე და მერიისაც და იმის 131%-ით არის გაზრდილი და აქედან ხარჯი არის 152%-ით გაზრდილი. ხოლო მათ შორის ანაზღაურება 112%. კიდევ შეიძლება აქ ჩვენ გავიაროთ, მაგრამ მოდი ამაზე შევჯერდეთ. მე მინდა გითხრათ, რომ რეგიონული განვითარების ფონდიდან, ინფრასტრუქტურის სამინისტროდან არის რომ იგივე თანხები, იგივე სუბსიდიები, რომელიც გამოყოფილია როგორც ქალაქზე, ისევე რაიონზე იქნება შენარჩუნებული.